საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურმა ბორჯომის ტყის ხანძართან დაკავშირებით ახალი ინფორმაცია გაავრცელა. Უწყების ცნობით ხანძრის ქრობის პროცესი გაძლიერებული ძალებით გრძელდება. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მეხანძრე მაშველები 24 საათიან რეჟიმში განაგრძობენ ბორჯომის ხეობაში გაჩენილი ხანძრის სალოკალიზაციო სალიკვიდაციო სამუშაოებს. Ხანძრის ქრობის პროცესში დილიდან ჩართულია სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენები და თურქეთის რესპუბლიკის სამი სპეციალიზებული სახანძრო Stichii zonașii ცეცხლის ჩაქრობის სამუშაოებში საქართველოს თავდაცვის ძალების ეროვნული გვარდიის მიათე კადრირებული ბრიგადის ტერიტორიული რეზერვის 102 ბატალიონის ასეულით ჩაერთო. Ჩვენაც საქართველოს ეროვნული გვარდიის მიათე კადრირებული ბრიგადის 102 ქვეით კადრირებული ბატალიონის რეზერვისტები. გადასროლირვართ სოფელ აწყურის მიმართულებით, სადაც ვეხმარებით საქართველოს თავდაცვის ძალებსა და სახანძრო სამაშველო ჯგუფს. Ასევე ჩვენ გვევალება ხანძრის კერების მონიტორინგი და კონტროლი. Გავლილი გვაქვს საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების სპეციალური სწავლება, გვარდიის ინსტრუქტორებისა და დანიელის სამხედროების დახმარებით.